კრემლმა პასუხი არ დააყოვნა. სანქციების მოხსნაზე ევროპელების მკაცრ უარს ბრალდებებით უპასუხა. ევროპას მშვიდობა არ სურს, ამბობენ ქვეყანაში, რომლის ჯარებიც უკვე 3 წელია მეზობელი სახელმწიფოს ტერიტორიების მიტაცებას ცდილობენ. შავ ზღვაში ცეცხლის შეწყვეტის ინიციატივის განუყოფელი ნაწილი ჩვენ საბანკო სექტორზე სანქციების მოხსნაა. საუბარია იმ დაწესებულებებზე, რომლებიც სასოფლო-სამეურნეო ხაზით მუშაობს. ამ შეზღუდვების შინაარსი ჩვენთვის ნათელია და თუ ევროპულ ქვეყნებს არ სურთ ამ გზით სვლა, ეს იმის ნიშანია, რომ მათ არ სურთ მშვიდობის გზა. მათ არ სურთ ხელი შეუწყონ იმ ძალის ხმევას, რომელსაც მოსკოვი და ვაშინგტონი ავლენენ სამშვიდობო პროცესებში. სანქციების მოხსნა რუსეთმა შავ ზღვაში ცეცხლის შეწყვეტაზე თანხმობის შემდეგ მოითხოვა, რითიც ევროპელებს გაუმყარა აზრი, რომ ის არასანდო მომლაპარაკებელია. სწორედ ამიტომაა, რომ სურველთა კოალიციამ პარიზში გამართული შეხვედრით უარი უთხრა მოსკოვის პრეტენზიებს არა მხოლოდ სანქციებზე, არამედ განაცხადა, რომ უკრაინის სამხედრო და ფინანსური დახმარება გაგრძელდება. მათ შორის პარიზისა და ლონდონის გაერთიანებული შტაბების ხელმძღვანელებით, რომლებიც უკრაინაში ფრონტის საჭიროებებზე ინფორმაციის შესაგროვებლად ჩავლენ. მიმდინარე კვირას ჩვენ ვიხილეთ შავ ზღვაში ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმება, რასაც მივესალმეთ როგორც პირველ სასიცოცხლო ნაბიჯს. თუმცა რამდენიმე წუთში რუსეთმა ახალი პირობა წარმოადგინა. პრეზიდენტმა ტრამპმა სწორად აღნიშნა, რომ პუტინი ფეხს ითრევს. ამიტომ თანხმდებით, რომ რუსეთი თამაშობს და დროს იგებს. ეს მათი კლასიკური მეთოდია. უნდა მოხდეს უკრაინისთვის მეტი სამხედრო დახმარების მობილიზება, რათა მან გააგრძელოს ბრძოლა. თანხმდებით, რომ ჩვენ უნდა დავუჭეროთ მხარის სამშვიდობო პროცესსა და მოვახდინოთ ზეწოლა რუსეთზე, რათა სერიოზულად მიუდგეს პროცესს. ეს ნიშნავს სამხედრო ზეწოლას, რომელსაც თავდაცვის მდივანი უკრაინის საკონტაქტო ჯგუფში 11 აპრილს განიხილავს. ჩვენ ვართ იმ ფაზაში, როდესაც ვუყურებთ სხვადასხვა საოპერაციო გეგმებს, სხვადასხვა ვარიანტებს, შემდეგ ეტაპზე უკვე თავდაცვის ხელმძღვანელების ჩართულობით. ჩვენი გეგმები ამავდროულად უკავშირდება ახალ, უფრო მკაცრ სანქციებს, რათა მივიღოთ ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმება და ხანგრძლივი მშვიდობა. მე ეჭვმეპარება იმაში, რომ რუსეთს დაცული შეთანხმება სურს, მის ინტერესში სწორედ რომ დაუცველი გარიგებაა. ევროპელები თვლიან, რომ შეთანხმება გაცილებით დაცული იქნება, თუ მას გაეროს ეგიდით მოქმედი დამზღვევი ძალები დააკვირდებიან. საუბარია სამშვიდობო ძალებზე, რომლებმაც გარიგების პირობების შესრულება უნდა უზრუნველყონ. ამ იდეას მოსკოვი ეწინააღმდეგება. გაეროსთან დაკავშირებით პუტინს სხვა ინიციატივა აქვს. პრინციპში შეიძლება გაეროს ეგიდით ამერიკის შეერთებულ შტატებთან თუ ევროპულ ქვეყნებთან და რა თქმა უნდა სხვა პარტნიორებთან და მეგობრებთან განვიხილოთ უკრაინაში დროებითი მმართველობის შემოღების განხილვა. რატომ? რომ ჩატარდეს დემოკრატიული არჩევნები, რომ ხელისუფლებაში მოვიყვანოთ გონიერი და ხალხის მხარდაჭერით აღჭურვილი ხელისუფლება და შემდეგ უკვე მათთან დავიწყოთ მოლაპარაკებები სამშვიდობო შეთანხმებაზე. ხელი მოვაწეროთ ლეგიტიმურ დოკუმენტებს, რომელსაც მსოფლიო აღიარებს და იქნება სანდო და სტაბილური. კიევში მოსკოვს ახსენებენ, რომ საკუთარ პრეზიდენტს თავად აირჩევენ. ამაში მათ აზრს იზიარებენ ამერიკის შეერთებულ შტატებშიც. როიტერის ცნობით, ეროვნული უსაფრთხოების საბჭოში მოსკოვის პასუხად აღნიშნეს, რომ უკრაინის მმართველობით სისტემას განსაზღვრავს უკრაინის კონსტიტუცია და ხალხი. მე ვფიქრობ, მას არ აქვს უფლება ეს თქვას. უკრაინელები იღებენ გადაწყვეტილებებს. მას არ აქვს ძალაუფლება ჩვენს მიწაზე. ეს ჩვენი ქვეყანაა და ჩვენ წყვეთ რა გავაკეთოთ. ის აგრესორია. ჩვენი ქვეყნის წინაშე ომი დაიწყო. აქ ჩვენ უნდა ვაყენებთ პირობებს ომის დასრულებაზე და ის უნდა გვისმენდეს. მოსკოვს პირობების დარღვევაში ადანაშაულებს ვოლოდიმირ ზელენსკი. უკრაინის პრეზიდენტმა მსურველთა კოალიციის შეხვედრის შემდეგ კიდევ ერთხელ თქვა, რომ ვერ ხედავს რუსეთის მზაობას მშვიდობისთვის. ზელენსკი პროცესში ამერიკის შეერთებული შტატების სიძლიერის როლს უსვამს ხაზს. ამერიკის შეერთებული შტატები განიხილავს, რომ შავ ზღვასა და ენერგეტიკულ ობიექტებზე მიღწეული მორატორიუმი მუშაობს. 2 დღის წინ იყო ღამე, როდესაც ცეცხლი მართლაც არ გახსნილა, თუმცა მოგვიანებით ხერსონის ენერგეტიკული ინფრასტრუქტურა რუსულმა არტილერიამ გაანადგურა. აი ასე მუშაობს ეს შეთანხმება. რუსეთს არ სურს უპირობო ცეცხლის შეწყვეტა. ეს ამერიკის შეერთებულ შტატებსაც აჩვენეს. ამის შემდეგ მას სანქციები უკვე უნდა დაწესებოდა. რუსეთთან მიმართებით ჩვენ გვჭირდება უფრო ძლიერი ამერიკის შეერთებული შტატები. ასევე არ მსურს დავტოვოს შტაბეჭდილება, თითქოს ვეწინააღმდეგები მინერალების შესახებ შეთანხმებას. ჩვენ ამ მხრივ უკვე ვაჩვენეთ პოზიტიური სიგნალი. არ გვსურს იმგვარი გზავნილი, რომელიც ამერიკას ჩვენი სამხედრო დახმარების ან სადაზვერვო ინფორმაციის შეჩერებისკენ უბიზგებს. ჩვენთვის ეს მხარდაჭერა სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია, თუმცა ამ შეთანხმების პირობები დროდადრო იცვლება. გვსურს ვიხილოთ მისი ფინალური ვერსია, რადგან შეთანხმებაზე ხელმოწერას სჭირდება მისი შესწავლა. ამაზე ამერიკელებთან ერთად მუშაობთ.
ყველაფრის პარალელურად უკრაინაში სამხედრო მოქმედებები გრძელდება. რუსეთის მასობრივი დარტყმები ბოლო რამდენიმე კვირაა სულ უფრო ინტენსიური გახდა. მის შედეგად ხარკოვსა და დნეპრში დღეს 20-მდე ადამიანი დაშავდა.